ოზურგეთის საგანმანათლებლო რესურსცენტრში საჯარო სკოლებს შორის ინტელექტუალური თამაშის რასაც როდის ნახევარფინალი გაიმართა. პედაგოგებიდან დაკომპლექტებული გუნდიდან ოთხი ფინალში ითამაშებს. ფინალი 15 იანვარს გაიმართება და გამარჯვებული გუნდები პრიზებს და სიგელებს მიიღებენ. თამაშები ერთი თვეა მიმდინარეობს და მასში 42 საჯარო სკოლა იღებს მონაწილეობას. დღეს 8 სკოლა ხდება ერთმანეთს. გამარჯვებული 4 სკოლა საუფრო მაღალი ქულების მქონე 4 სკოლა გადადის ფინალში და ფინალური შეხვედრა 15-ში გაიმართება. ჩამოვაყალიბეთ საინიციატივო ჯგუფი ახალგაზრდებმა და გადავწყვიტეთ პედაგოგებისთვის მოგვეწყო რამოდენიმე ლამაზი დღე. ვაკეთებთ პროექტს რასაც როდის ჩემპიონატი ოზურგეთის მუნიციპალიტეტის პედაგოგებს შორის.